BMG წარმოგიდგენთ. სეროვნულ სააგენტოს მაია ზავრაშვილი უხელმძღვანელებს სააგენტოს ხელმძღვანელი კერძო სექტორს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა დიმიტრი ქუმსიშვილმა წარუდგინა. მოსამართლე ლილი მსხილაძე მიიჩნევს, რომ უვადო მოსამართლედ განწესებას იმსახურებს დეტალები ნარატივით. კანადის სენატმა კანონი მიიღო, რომლის თანახმადაც ქვეყნის ოფიციალური ჰიმნის ინგლისურენოვანი ვერსია გენდერულად ნეიტრალური გახდა. ბერლინის 2018 წლის კინოფესტივალის ჟიურის სრული შემადგენლობა უკვე ცნობილია. რამდენიმე თვის წინ კინოფესტივალის ორგანიზატორებმა თქვეს, რომ ჟიურის რეჟისორი ტომ ტიკვერი უხელმძღვანელებს. ტომ ტიკვერი ერთ-ერთი გამორჩეული და საინტერესო გერმანელი რეჟისორია და გვიხარია, რომ ის ჩვენი ფესტივალის ჟიურის უხელმძღვანელებს, ამბობდა კინოფესტივალის დირექტორი. რაც შეეხება ჟიურის სხვა წევრებს, ბერლინალეს გამარჯვებულს წელს გამოავლენენ მუნლაითის პროდიუსერი ადელ რომანსკი, ბელგიელი მსახიობი სესილ დე ფრენსი, იაპონელი კომპოზიტორი რუიჩი საკამოტო, კინოკრიტიკოსი სტეფანი ზაჩარეკი და რეჟისორი ჩემა პრადო. კინოფესტივალს უეს ანდერსონის ახალი ანიმაციური ფილმი Isle of Dogs მსოფლიო პრემიერა გახსნის. ბერლინის 68-ვე კინოფესტივალი 2018 წლის 15 თებერვალს დაიწყება და 25 თებერვალს დასრულდება. ვართ მოვლენების ეპიცენტრში დღევანდელი სტუმრების ვინაობის ამოსაცნობად კი გადაცემის ანონსი ვნახოთ. მოთხოვნები პროფესიები გამოაქვეყნა. მორიგი რეიტინგის დეტალები ქალების ნარატივის ფარგლებში. ფარმაცევტული კომპანიების ასოციაცია ადასტურებს, რომ მედიკამენტები ლარის გაუფასურების პროპორციულად გაძვირდა. ფარმაცევტული კომპანიების ასოციაციის ხელმძღვანელი ირინე ჭელიძე ოთხშაბათის გადაცემის სტუმარია. ქართული ბრენდი პარფიუმერიაში ოთხშაბათს ნინი რესულიძე და მარიამ ღლონტი გიშერის დამფუძნებლები ნარატივით. ეს ქალების ნარატივია ვანცა ლაღიძესთან ერთად. სეროვნულ სააგენტოს, როგორც უკვე აღნიშნეთ, მაია ზავრაშვილი უხელმძღვანელებს სააგენტოს ხელმძღვანელი კერძო სექტორს დიმიტრი ქუმსიშვილმა წარუდგინა. პირველმა ვიცე-პრემიერმა ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა დიმიტრი ქუმსიშვილმა წიაღის სექტორში მომუშავე ლიცენზიანტი კომპანიების წარმომადგენლებს დარგში მიმდინარე და დაგეგმილი რეფორმები გააცნო. მისი განცხადებით, მთავრობის პრიორიტეტულ რეფორმებს შორისაა სამთო მოპოვებითი სექტორის რეგულირების მიმართულებაც. მნიშვნელოვანია ბოლო წლების ტენდენციები საქართველოში წიაღით სარგებლობის მოთხოვნასთან მიმართებაში, კერძოდ 2014 წელთან შედარებით პრაქტიკულად გაორმაგდა მოთხოვნა სარგებლობის ლიცენზიებზე, განსაკუთრებით გაზრდილია მოთხოვნა სამშენებლო ნედლეულზე. როგორც დიმიტრი ქუმსიშვილმა აღნიშნა, ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის მხარდაჭერით დაიწყება წიაღის სექტორის ფართომასშტაბიანი რეფორმა. შეხვედრაზე ასევე საუბარი წარიმართა სტრუქტურული რეფორმების შედეგად შექმნილ ახალ უწყებაზე წიაღის ეროვნულ სააგენტოზე, რომლის ძირითადი ფუნქციები იქნება მუდმივად განახლებადი და ხელმისაწვდომი გეოლოგიური ინფორმაციის უზრუნველყოფა. სალიცენზიო ობიექტისთვის გეოლოგიური ინფორმაციის მომზადება, წიაღის სახელმწიფო ბალანსის მართვა, ობიექტების ლიცენზირება და სალიცენზიო პირობების მონიტორინგი მათ შორის. განათლების, მეცნიერებისა და კულტურის კომიტეტის თავმჯდომარე მარიამ ჯაში და ჯანმრთელობის დაცვისა და სოციალურ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე აკაკი ზოიძე გაერთიანებული ერების ორგანიზაციის გენერალური მდივნის დამოუკიდებელი ანგარიშვალდებულების საბჭოს წევრებს შეხვდნენ. პარლამენტის ინფორმაციით, როგორც შეხვედრაზე აღინიშნა, მიუხედავად იმისა, რომ დღეისათვის საქართველო არ შედის 2016-2020 წლების გლობალური სტრატეგიისა და საბჭოს მიერ იდენტიფიცირებული პრიორიტეტული ქვეყნების სიაში, IAP საბჭოსთან თანამშრომლობა შესაძლოა გახდეს საწინდარი, როგორც საქართველოს ჯანდაცვის სფეროში მიღწევების გაზიარების, ასევე საქართველოში დედათა, ბავშვთა და ახალგაზრდების ჯანმრთელობის კუთხით დამატებითი რესურსების მოზიდვის თვალსაზრისით. კომიტეტების თავმჯდომარეებმა საბჭოს წევრებს გააცნეს, როგორც საქართველოს ჯანდაცვის სისტემის მიღწევები, ასევე ინოვაციური დაფინანსების თვალსაზრისით საქართველოს გამოცდილება და გლობალური თანამშრომლობის ხედვაც.
მოსამართლე ლილი მსხილაძე მიიჩნევს, რომ უვადო მოსამართლედ განწესებას იმსახურებს, როგორც ლილი მსხილაძემ იუსტიციის უმაღლეს საბჭოში. მასთან გასაუბრების დასრულების შემდეგ ჟურნალისტებს განუცხადა, გასაუბრების პროცესმა ნორმალურ ვითარებაში ჩაიარა. ლილი მსხილაძე ამ დროისთვის საქალაქო სასამართლოს სისხლის სამართლის კოლეგიის მოსამართლე გახლავთ. მან ასევე აღნიშნა, რომ მის სამოსამართლეო საქმიანობაში ჩარევა წარსულში იყო, თუმცა დღეისთვის ამ ფაქტს ადგილი არ აქვს. იუსტიციის უმაღლეს საბჭოში უვადო მოსამართლედ განწესებაზე განაცხადი სულ 51-მა კანდიდატმა შეიტანა, მათგან გასაუბრებას 17-მა კანდიდატმა შეასწრო გავლა და საინტერესო მოვლენებით უკვე სულ ცოტა ხანში აუცილებლად დაუბრუნდებით და განვიხილავთ მიმდინარე მოვლენებს. ვართ ცხადია მოვლენების ეპიცენტრში და კიდევ ერთი საინტერესო სიახლე ლიტერატურული კონკურსი საბო 2018 დაიწყო. ავტორებსა და გამომცემლებს უკვე შეუძლიათ კონკურსზე წიგნების წარდგენა, განცხადების მიღება 20 თებერვლამდე გაგრძელდება. წელს პრემია საბას დაჯილდოების ცერემონია ფრანკფურტის წიგნის საერთაშორისო ბაზრობის ქართული პროგრამის ფარგლებში ფრანკფურტის მერიის ისტორიულ დარბაზში გაიმართება. საბას ლევანდელ საკონკურსო პირობებში ცვლილებებია, ესეც უნდა აღვნიშნოთ, რომელიც უშუალოდ ფრანკფურტის პროექტს უკავშირდება. აქაც ცხადია მივადევნებთ თვალყურს განვითარებულ მოვლენებს. და სულ ცოტა ხანში უკვე რამდენიმე წამში სტუმრის ბლოკით ბრუნდებით მნიშვნელოვანი ხაზით, ცხადია იმ აქტუალური თემებით, რომელიც გვჭირდება ნარატივისთვის და რომელიც გამოგვადგება უკვე ცხოვრებისეულ, პროფესიულ და პრიორიტეტულ გზაზე. საინტერესო სტუმრის მოლოდინში რამდენიმე წამში ბრუნდებით. ანჯელა არენცი, რომელიც ჟურნალ Forbes-ის გავლენიან ქალთა რეიტინგში საპატიო ადგილს იკავებს, კორპორაცია Apple-ის ვიცე-პრეზიდენტია. მოდის ბიზნესიდან მისულმა არენცმა Apple-ის მენეჯმენტში ბრიტანული ტექნიკის მაღაზიების ქსელი Dixonsიდან მოსული ჯონ ბროვედი ჩაანაცვლა. აღსანიშნავია, რომ არენცი Apple-ის მენეჯმენტში პირველი ქალია, რადგან ტიმ კუკის გუნდში ყოველთვის მხოლოდ კაცები იყვნენ. ანჯელა Apple-ის საცალო ვაჭრობისა და ონლაინ გაყიდვების დეპარტამენტს ხელმძღვანელობს. ის უშუალოდ ტიმ კუკს დაექვემდებარა. კორპორაციაში სამუშაოდ ანჯელა არენცი 2014 წლის გაზაფხულზე გადავიდა. მანამდე ეს გავლენიანი ქალბატონი ბრიტანული კომპანია ბარბერის გენერალური დირექტორი გახლდათ. ბარბერი ლუქს კლასის ტანისამოს აქსესუარებსა და პარფიუმერიას აწარმოებს. ანჯელამ კომპანიაში მუშაობა 2006 წლის იანვარში დაიწყო. იმავე წლის ივლისში ის სათავეში ჩაუდგა კომპანიას. CNN მანის მონაცემებით 2012 წელს არენცი იყო ყველაზე მაღალანაზღაურებადი ტოპ მენეჯერი დიდ ბრიტანეთში, რომელმაც 26.3 მილიონი დოლარი გამოიმუშავა. 2 წელიწადში კი შემოსავალი გაზარდა და 2014 წლის მონაცემებით 82.6 მილიონი დოლარი გამოიმუშავა. ბარბერიში მუშაობამდე არენცი ხელმძღვანელ თანამდებობებს იკავებდა კომპანიებში Liz Claiborne Inc. და Donna Karan International. ანჯელა არენცის საერთო გასამსჯელო 105.5 მილიონი დოლარია. CNN მანიმ კი 2016 წლის ყველაზე მაღალანაზღაურებადი ქალების რეიტინგი გამოაქვეყნა, სადაც არენცის შემოსავალი 25.8 მილიონი ამერიკული დოლარია. ფარმაცევტული კომპანიების ასოციაცია ადასტურებს, რომ მედიკამენტები ლარის გაუფასურების პროპორციულად გაძვირდა მომხმარებლებისთვის. მედიკამენტებზე ფასების მატება ყველაზე საგრძნობი გასული წლის ბოლოდან გახდა. როგორც ისინი BMG-სთან აღნიშნავდნენ, ზოგიერთ მედიკამენტებზე ფასი 2-დან 7 ლარამდე სხვაობით გაიზარდა. თემაზე სასაუბროთ და არა მხოლოდ ამ თემაზე სასაუბროთ, ფარმაცევტული კომპანიების ასოციაციის ხელმძღვანელი ირინა ჭელიძე გვესტუმრა. ქალბატონო ირინა, უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის. ბევრი აქტუალური თემაც გვაქვს განსახილველი და მათ შორის ბევრი აქტივობა, რომელსაც თქვენ ახორციელებთ წლების განმავლობაში საინტერესო პროფესიულ გზაზე, თუმცა სანამ სწორედ ამ აქტუალურ თემაზე გადავალ, რომელიც ახლა დავაანონსებ, ძალიან მაინტერესებს ფარმაცევტული კომპანია GIA-ს ჩამოყალიბების პროცესი. მე როგორც ვიცი, გენდერული ბალანსია ძალიან საინტერესოდ დაცული სწორედ თქვენს კომპანიაში. 80% ქალბატონები არიან აქტიურად მომართულნი სამუშაო პროცესში. როგორ დაარსდა და უკვე რამდენ საინტერესო აქტივობას ითვლის თქვენი ორგანიზაცია? მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ მოწვევისთვის. მოგესალმებით. მოგესალმებით თქვენს მაყურებელს. GIA დაარსდა 95 წელს, თუმცა ბიზნესი მე დავიწყე დაახლოებით 92 წლიდან უკვე. ეს იყო ერთი აფთიაქი. დაარსდა GIA ის ძალიან ძიმე პერიოდში, როგორც მოგეხსენებათ 90-იანი წლები, 92 წლები და რაღაცა, მაგრამ აი ამ ყველაფერს ამ კატაკლიზმებს გაუძველით, როგორც მინდა გითხრათ და საერთოდ იყო პერიოდი, როდესაც სამი თანამშრომელი მუშაობდით მხოლოდ საწყისში და ის ადამიანები დღესაც GIA-ში მუშაობენ, მინდა აღვნიშნო. ასევე რაღაცა ესე მოხდა, რომ ქალბატონები არიან უმეტესად დაკავებული GIA-ში და ამით მე ვარ ძალიან ბედნიერი, იმიტომ რომ მათ აი ძალიან თავი გამოაჩინა
გააჩინეს. ესენი არიან ძალიან სწავლაზე ორიენტირებული ადამიანები, რომლებიც ყოველდღიურად ითხოვენ თავიანთი პროფესიულ განვითარებას, ძალიან მაღალ საფეხურებს მიაღწიეს მათ თავიანთ საქმიანობაში. ასევე, რა თქმა უნდა, გეას მენეჯმენტიც ზრუნავს იმაზე, რომ მათ მისცეს ამის საშუალება ჩვენ ყოველდღიურად, ყოველთვიურად და სულ პერმანენტულად ვაკეთებთ იმას, რომ ჩვენი თანამშრომლების სწავლების დონე ავწიოთ, ასევე ზრუნავთ იმისთვის, რომ რა თქმა უნდა, ეს არის აუცილებელი, იმიტომ რომ ჯერ ეს აუცილებელია ჩვენი პარტნიორებისთვის, რომლებისთვისაც ჩვენ ძალიან ძვირფასი პარტნიორები ვართ. ჩვენ ვოპერირებთ საქართველოს, სომხეთ, აზერბაიჯანის ბაზარზე და ძალიან ბევრი ფარმაცევტული კომპანიის პარტნიორები გახლავართ ამ ბაზარზე და ამიტომ ჩვენი სოპები, ჩვენი შიდა პოლიტიკები, ჩვენი მუშაობის სტილი ეს იმდენად მისაღებია ამ ევროპული კომპანიებისთვის და ძირითადად ევროპული კომპანიები ყავს და ამერიკული კომპანიები ჩვენი პარტნიორები ვინც არიან და მათ აქვს ძალიან დიდი მოთხოვნები თავიანთი პარტნიორების მიმართ და მინდა გითხრათ, რომ ისინი ძალიან ბედნიერები არიან ჩვენთან მუშაობით და მეც ვარ ძალიან ბედნიერი იმისთვის, შედეგით და თანამშრომლობით ეს არის მნიშვნელოვანი. თქვენ ხშირად ჩამოგაქვთ სიახლეები საქართველოში, ძალიან ხშირად გიწევთ მოგზაურობა, დამტვირთველი სამუშაო, თუმცა როდესაც შედეგზე ხარ ორიენტირებული, ცხადია კიდევ მეტი ინსპირაცია და მოტივაციაც მოდის ამასობაში. ხშირად გვესმის, რომ წამლები საქართველოში ძვირია, კამპანიურნა, თუ გაგიკეთებიათ ანალიზი მეზობელ ქვეყნებთან შედარებით, სწორედ იმ ფონზე, რომ ხშირად გიწევთ სხვა ქვეყანაში მოგზაურობა. ნამდვილად გამიკეთებია ამის ანალიზი და მინდა გითხრათ, რომ საქართველოში წამალი უფრო ძვირი არ არის, ვიდრე დაუშვათ მეზობელ ქვეყნებში. პირიქით მინდა გითხრათ, ახლა სომხეთში ბევრად უფრო ძვირია და სხვანაირი რეგულაცია, იმიტომ რომ აი ეს ჩვენ ნაწილობრივ გვიცავს ის, რომ წამლებზე არ არის დამატებითი ღირებულების გადასახადი და ეს მნიშვნელოვანი ფაქტორია და ეს ალბათ ეს აღსანიშნავი ფაქტორია, რომ საქართველოს ესე უდგება ამ საკითხს და ასევე აზერბაიჯანშიც მიუხედავად იმისა, რომ ისინი ცდილობენ მიაღწიონ ფასის რეგულაციას, მიიღეს ძალიან ისეთი უარყოფითი შედეგი იმ კუთხით, რომ ბაზარზე გაჩნდა უამრავი წამლის დეფიციტი, ან ჩაანაცვლეს ძალიან იაფად ღირებულით, რაც ხარისხს უსათოოდ მოქმედებს. და არ არის მხოლოდ ორიენტირი არ უნდა იყოს, მე ვფიქრობ მედიკამენტებისთვის მხოლოდ ფასი და ღირებულება და აუცილებლად დიდი ყურადღება უნდა ენიჭებოდეს მის ხარისხს. ეს არის მთავარი და შემდეგ უკვე ფასის რეგულირება. საყოველთაო ჯანდაცვაზე მინდა გკითხოთ ამ ჭრილში მედიკამენტების კომპონენტში რა ტიპის წამლები უნდა შედიოდეს თქვენ გადმოსახედად? ითით სახელმწიფოს სხვადასხვა ტენდერების მოთხოვნები აქვს განსხვავებული. იქ სადაც დაუშვათ არის მოთხოვნები იმისი, რომ უნდა იყოს რაღაც გარკვეული სერტიფიცირების მქონე ეს მედიკამენტები, მე მივესალმები ამას, იმიტომ რომ თვითონ მე როგორც ბიზნესმენი ორიენტირებული ვარ ხარისხზე ძალიან და ეს არ არის აუცილებლად ჩემთვის პრიორიტეტული მხოლოდ დაუშვათ მატერიალური მოგება, არამედ ხარისხზე ვარ და არის ზოგიერთი ტენდერები, სადაც ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება, მაგრამ არის ისეთები, სადაც ამას მნიშვნელობა არ ენიჭება და არის მხოლოდ ფასზე დამოკიდებული. ეს თავისთავად ხარისხის განაპირობებელია. მედიკამენტებზე ანოტაციის ქართულად დართვა შესაძლოა უკვე ხო სავალდებულო გახდეს, ამ თემაზე აქტიურად მიდის საუბარი, თუმცა ჯერჯერობით გაჭიანურებულია პროცესი. მიმაჩნია ამ ეტაპისთვის ეს არის ძალიან ნაადრევი ნაბიჯი. მივესალმები იმას, რომ რა თქმა უნდა, ყველამ უნდა მიიღოს ქართული ანოტაცია და ყველას უნდა ქონდეს უფლება და საშუალება იმისი, რომ ამას გაეცნოს და დღეს არ არის ამაზე პრობლემა, იმიტომ რომ მოთხოვნის შემთხვევაში მოსახლეობას შეუძლია მიიღოს ეს ანოტაცია, ფარმაცევტს რო თხოვოს, ის ამოუბეჭდოს. თუმცა საქართველოში არსებული რეგულაციების გათვალისწინებით, როგორც არის პარალელური იმპორტი, როგორც არის დაუშვათ აღიარებითი რეჟიმი და ეროვნული რეჟიმი, ეს სამი რეჟიმი არ გვაძლევს დღეს ჩვენ იმ საშუალებას, რომ წარმოებელი დავავალდებულოთ იმაში, რომ მან ჩადოს ანოტაცია კოლოფში. და სხვანაირად საქართველოში არსებულ იმპორტიორებს არ აქვთ ამის უფლება, იმიტომ რომ ეს არის პირდაპირ GMP-ს დარღვევა და ეს არის პირდაპირ ხარისხის კონტროლის კუთხით, ეს არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება. ჩვენ ამ თემას აუცილებლად დაუბრუნდებით, მხოლოდ ქალების ნარატივში, არამედ ჩვენ სხვა პროექტებში, წამლების ხარისხის კონტროლისთვის 2018 წელს არის გამოსაყოფი 100,000 ლარის ოდენობა, რამდენად საკმარისია თქვენი გადმოსახედიდან 100,000 ლარი სწორედ ხარისხის კონტროლისთვის? პირველ ეტაპს.
პირველ ეტაპზე იცით რა არის ახლა მე ზუსტად არ მაქვს ინფორმაცია საით არის მიმართული ეს თანხები, მაგრამ მიმაჩნია რომ ჯერჯერ პირველ რიგში უნდა გაკეთდეს ხარისხის ლაბორატორია, მერე უნდა დამკვიდრდეს ქვეყანაში ქართული GMP და ეს ეტაპობრივი ნაბიჯებია. ზუსტად ამასთან დაკავშირებით შემიძლია მივაბა ამასაც ის რომ დავუშვათ 2014 წელს ჩამოყალიბდა აი ფარმაცევტული კომპანიების ასოციაცია და მის დამფუძნებლებს ჰქონდათ სურვილი და აქვთ სურვილი იმისთვის რომ ძალიან მჭიდროდ იყვნენ ჩართულები დავუშვათ ყველა იმ პროცესებში რომელიც საქართველოში მიმდინარეობს როგორც მოგეხსენებათ ევროპის ჰარმონიზაციის პროცესებისკენ მივდივართ ჩვენ ასევე ამ ფარმაცევტული კუთხით და მე ვფიქრობ რომ ძალიან დიდი წარმატების საწინდარი იქნება ის თუ დავუშვათ კანონმდებლები დარგის სპეციალისტებთან ერთად იმუშავებენ ამ საკითხზე. ჩვენ დღეს ახლა როგორი სურათი გვაქვს რა თქმა უნდა ნაწილობრივ მონაწილეობთ ჩვენ ამ პროცესებში, მაგრამ ვისურვებდი რომ ეს უფრო იყოს, უფრო ინტენსიური და უფრო ფართო, უფრო ჩართულობა მეტი. აი თუნდაც ახლა თქვენ რაც ახსენეთ ზუსტად ეს კანონი რომელიც დავუშვათ მერის ინიციატივით შემოვიდა ქართულ ინსტრუქციებთან დაკავშირებით, ალბათ როდესაც თუ შესაძლებელი იქნებოდა და გაივლდნენ ჩვენთან კონსულტაციებს, დაინახავდნენ იმ უარყოფით შედეგებზე ყველა მხარე უნდა იყოს განხილული მიაქცევდა ყურადღებას, რომ ეს არც ისე ადვილი პროცესია. პროფესიონალებთან და უკვე გამოცდილ ადამიანებთან ეს არის თავაზე. მithumetes ასოციაციაში გაწევრიანებული არიან ყველა რგოლის და ყველა სეგმენტის პროფესიონალები, როგორც მსხვილები, ასე საშუალო, ასევე წვრილი პარტნიორებთან ურეცეპტო მედიკამენტების გაცემას თუ აწყდებით კვლავ? კი, აწყდებით რა თქმა უნდა. არის ეს პრობლემა. რა თქმა უნდა. კი ბატონო. არ ვიცი. ძალიან ბევრი სასაუბრო თემა გვაქვს ჩვენ მიმდინარე, თუმცა მე მინდა რადგან პირველად ხართ ჩვენს გადაცემაში ქავტონი აუცილებლად უნდა შევქმნათ თქვენი პორტფელი ბიზნესი დაიწყეთ ძალიან რთულ პერიოდში, ძალიან ბევრი ბარიერის გადავახვა მოგიწიათ ცხადია, ამას მხოლოდ ძლიერი ადამიანი შეძლებს, ძლიერი ქალი იქნება თუ კაცი, ცხადია და ძალიან ბევრი წარმატებული გზა და მნიშვნელოვანი მიმართულება გაჩნდა მას შემდეგ თქვენს პროფესიულ გზაზე. თუმცა რა იყო თქვენი პირველადი პროფესიული არჩევანი? ჩემი პროფესიული არჩევანი იყო ბიოლოგია, მე დამთავრებული მაქვს სახელმწიფო უნივერსიტეტის ბიოლოგიის ფაკულტეტი და დღევანდლამდე დარჩა მეცნიერება ჩემთვის ერთ-ერთ საყვარელ და ვარ მეცნიერიც და ვარ ბიზნესმენიც, მინდა გითხრათ. და შეთავსება რამდენად მარტივია დროის მენეჯმენტის მიხედვით? იმის გათვალისწინებით, რომ ოჯახური სიტუაციაც ისეთი მაქვს, რომ ჩემი მეუღლე მეცნიერია, პროფესორი გახლავთ. ხშირად გვიწევს, რა თქმა უნდა, მის პროფესიულ საქმიანობასთან დაკავშირებით საუბარი, ასე რომ მე ვარ საქმის კურსში რაღაცეების. ერთად მოგზაურობაც გიწევთ სხვა. ერთად მოგზაურობა ძალიან ხშირად გვიწევს და მიწვეული პროფესორია საფრანგეთში და ამიტომ 17 წელი ესე დავდივარ საქართველოს თბილისს შორის, საქართველოს საფრანგეთს შორის, მაგრამ ვარ ამით ვედნიერი, იმიტომ რომ ძალიან ბევრ გამოცდილებას ვიღებ, ძალიან ბევრ საინტერესო ადამიანებს შევხვედრი ვარ ამ პერიოდში. მაგალითად, როდესაც ჩემი მეუღლე მუშაობდა 96 წელს კინგს კოლეჯში ლონდონში, მე ვილკის შევხვდი მაშინ ნობელის პრემიის ლაურეატს. შევხვედრი ვარ დავუშვათ ლეხ ვალენსას, შევხვედრი ვარ გიოჯი ამამოტოს, რომელიც მე ძალიან მიყვარს და რომელიც უშუალოდ არის ესეც არის ჩემი ერთ-ერთი სასიამოვნო მაინსპირირებელი. კი ბატონო, ეს არის და მამოტივირებელი. კი ბატონო, ამდენ იმას გამოფენას, როდესაც ნახავ, როდესაც ჩადიხარ, პრაქტიკულად მიწევს, რომ ყოველ 6 თვეში ერთხელ მაინც მოვხვდე პარიზში და იქ ყოველთვის არის რაღაც ახალი გამოფენები. ეს ჩემთვის ძალიან დიდი ბედნიერებაა, რომ მე მაქვს საშუალება რომ ამ ესენი ნახო. და მეცნიერების გზაზე მიიღოთ სხვადასხვა გამოცდილება სამყაროს განვითარებასთან ერთად ჩამოიტანოთ საქართველოში და მოახდინოთ ამის რეალიზება ჩვენ საზიკეთით. ცხადია. მეცნიერების დახმარებაზე მინდა ხო ხაზის გაცმა თქვენ საქველმოქმედო მიმართულებით ხართ ძალიან აქტიური. რა ხდება მაგისტრატურასთან დაკავშირებით მაგალითად? ჩვენ ვაფინანსებთ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი ივან ჯავახიშვილის სახელმწიფო უნივერსიტეტში ზუსტი და საბუნების ყველა მეცნიერების უჯრედული ბიოლოგიის მაგისტრანტებს და ეს ძალიან მოხარული ვარ რომ ეს მოვახერხეთ რომ გავაკეთო და საერთოდ ძალიან დიდი სიამოვნებით მივიღებთ ესეთ პროექტებში მონაწილეობას. ასევე ჩვენ დავუშვათ ბოლო პერიოდში ძალიან დიდი ყურადღება მივაქცეთ სპორტს და ვფიქრობთ რომ საქართველოში ეს ისეთი მნიშვნელოვანია რომ ყველა ბიზნესმენმა უნდა იზრუნოს ალბათ იმაზე რომ სპორტი განვითარდეს საქართველოში ჩვენი ახალგაზრდებისთვის. რა თქმა უნდა პრევენცია ჯობია მკურნალობას. ნამდვილად.
ბიოლოგია პროფესიული არჩევანი, ხაზი სხვადასხვა მიმართულება, თუმცა ძალიან ბევრი სამუშაო ლოკაციის შეცვლა დღის განმავლობაში აქტიური სამუშაო გრაფიკი მოითხოვს განტვირთვასაც. სახერხებს ამას ქალბატონი. ქალბატონი ამას ახერხებს. თვითფრენაში ძალიან ხშირად მიწევს ფრენა, მაგრამ ეხლა ჩემი ყველაზე მეტი განტვირთვა ჩემი 4 შვილიშვილია. იმიტომ რომ ესენი ეს არჩეულებრივი შვილიშვილები მყავს. ძალიან საინტერესო შვილი, რომელიც ასევე ბიზნესმენია და რა ვიცი, ჩემთვის მაგალითად ესე ოჯახი ეს ყველაზე პრიორიტეტულია და ასევე მე ვფიქრობ, რომ ჩემს გარშემო არსებული ქალებისთვის და საერთოდაც ისეთი მინდა გითხრათ, რომ არასდროს არ მიგრძვნია არც ბიზნესში, არც არანაირ სიტუაციაში ის, რომ დისკრიმინაციულად განმეხილა ჩემი პიროვნება, ან ვინმე ჩემი თანამშრომელი, მათთანაც მქონია ხშირად საუბარი, რომ იმიტომ რომ ქალი ხარ. რა თქმა უნდა. ასეთი შემთხვევა არ ყოფილა. და 80%-ს თქვენი თანამშრომლებისა წარმოადგენენ ქალები. ნამდვილად, მიგიწევთ ჩვენთან კომპანიაში ძალიან საინტერესო ქალბატონები მუშაობენ ჩვენთან, რომლებიც ძალიან წარმატებულები არიან და მინდა გითხრათ, რომ ალბათ მე ვფიქრობ, რომ ერთადერთი კომპანია ვართ, სადაც ჩვენ გვაქვს სამედიცინო დეპარტამენტი, სადაც მუშაობს 4 მედიცინის დოქტორი, რომლებიც ძალიან მჭიდროდ არიან კავშირში მწარმოებლებთან, სწავლობენ კლინიკურ კვლევებს მათი მედიკამენტების და ესენი არიან ისეთი ადამიანები, რომლებიც პრაქტიკულად ჩვენთან მეცნიერულ ბიზნესური სიტუაცია და ბიზნესური მოდელი ძალიან კარგად მუშაობს. თქვენი მომდევნო ნაბიჯი რა იქნება თქვენი კომპანიის გიას შემთხვევაში და ასევე რა თქმა უნდა ასოციაციის შემთხვევაში? სამომავლო გეგმები გიას შემთხვევაში ყველაზე მეტი დეფიციტი ისიც მაქვს, ეს არის დროის დეფიციტი. ნეტო კი მოვასწოროთ, ბევრი რაღაცის გაკეთება, კი ბატონო ძალიან ბევრი პროექტები გვაქვს და ვისურვებდი, რომ ისინი ყველა განხორციელდეს, ეს რა თქმა უნდა ეს ეხება ბიზნესს, ეხება ხარისხს, ეხება დაუშვათ ჩვენი თანამშრომლების სწავლებებს ისევე როგორც არის, როგორც ვაკეთებთ ამას და რაც შეეხება ასოციაციის კუთხით, ასოციაცია ყოველდღიურად რუტინულად ჩართულია სამინისტროებთან ურთიერთობაში. მინდა აღვნიშნო, რომ დაუშვათ რამოდენიმე სამინისტრო, რომელიც ძალიან კომუნიცირებს ჩვენთან, ეს არის საბაჟო დეპარტამენტი, იგივე დაუშვათ ჯანდაცვის სამინისტრო ნაწილობრივ, დაუშვათ იმიტომ ხდება რაღაცა ისეთი კანონების ნორმატიული აქტების შემუშავება, სადაც ჩვენ ჩაბმულები არა ვართ აი ამ იმაში და მე ვნახულობთ. თუმცა უნდა აქვე აღვნიშნოთ, რომ ახლა ახალ კანონ პროექტზე ძალიან საკმაოდ ისეთი მჭიდრო კომუნიკაცია ჰქონდა ჯანდაცვის სამინისტროსთან, იმედი გვაქვს, რომ გაგრძელდება ეს და ალბათ აუცილებლად ჩვენ გაინტერესებს კიდე შედეგები დაუშვათ, ახლა რამდენად ითვალისწინებენ ისინი ამ ჩვენს მიცემულ რეკომენდაციებს და იმედი გვაქვს, რომ ახლო მომავალში გვექნება ამასთან დაკავშირებით. შედეგს ნახავთ და იმედი მაქვს, რომ ქალების ნარატივში განვიხილოთ სწორედ ამ შედეგს. მრავალ საინტერესოს. უღრმესი მადლობა საინტერესო დიალოგისთვის. მნიშვნელოვანი აქცენტებისთვის, ბევრი აქტუალური თემები მოვიხილეთ და აუცილებლად უნდა დაუბრუნდეთ სწორედ იმ პრობლემებს, რომელიც დღის წესრიგში დგას და იმედია, რომ პოზიტიურ ჭრილში განვიხილავთ ასევე ქალების ნარატივშიც. უღრმესი მადლობა მოგზაურობისთვის, დროის დათმობისთვის. ირინა ჭელიძე, ფარმაცევტული კომპანიების ასოციაციის ხელმძღვანელი, სხვა მრავალი რეგალიის ფლობელი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი. მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ ბრუნდებით უკვე უცხოეთში განვითარებული მოვლენებით. საინტერესო 2018 წლის პროფესიებით, სხვათა შორის ყველაზე აქტუალური და მომგებიანი პროფესიებით და ასევე სტუმრის ბლოკით, რომელიც რამდენიმე წუთში იქნება ქალების ნარატივის არეალში. დაგველოდით. რეკლამის შემდეგ უკვე უცხოეთში განვითარებული მოვლენებით ბრუნდებით და კანადის სენატმა კანონი მიიღო, რომლის თანახმადაც ქვეყნის ოფიციალური ჰიმნის ინგლისურენოვანი ვერსია გენდერულად ნეიტრალური გახდა. დოკუმენტის თანახმად წინადადება პატრიოტიზმი თქვენი შვილების ხვედრია შეიცვალა ფრაზით პატრიოტიზმი ყველა ჩვენგანის ხვედრია. როგორც დამოუკიდებელმა სენატორმა ონტარიოდან ფრენსის ლენკინმა განაცხადა, ეს არის პატარა დეტალი, მხოლოდ რამდენიმე სიტყვა, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან ბედნიერი ვარ 30 წლის განმავლობაში ვცდილობდით ჩვენი ჰიმნი, ჩვენი ქვეყნის ეს მნიშვნელოვანი ატრიბუტი ყველა ჩვენგანის ჰიმნი გამხდარიყო. მან ასევე განაცხადა, რომ დებატები ტექსტის შესვლასთან დაკავშირებით 18 თვე გაგრძელდა. ჰიმნი ოუკანადა ფრანგულ ენაზე 1880 წელს შეიქმნა, 1908 წელს მისი ინგლისურენოვანი ვერსია დაიწერა, რომელსაც ოფიციალური სტატუსი მხოლოდ 1980 წელს მიენიჭა.
თეირანის პოლიციამ ამასობაში 29 ქალი დააპატიმრა, რომლებიც ჰიჯაბების ტარების ვალდებულების წინააღმდეგ მიმართულ აქციაში იყვნენ ჩართულნი და თავსაბურავების გარეშე იღებდნენ ფოტოებს. ინფორმაციას მათი დაკავების შესახებ ოლარაბი ავრცელებს. აქციის მონაწილეებს საზოგადოებრივი წესრიგის დარღვევაში ედებათ ბრალი, რა სახის სადამსჯელო ზომის გამოყენებას მოითხოვს. პროკურატურა მათ წინააღმდეგ ჯერჯერობით უცნობია. ირანის გენერალური პროკურორი მოჰამედ ჯაფარ მონტაზერი ამბობს, რომ ეს პროტესტი საზღვრებს გარედან არის მართული. შეგახსენებთ, ირანში ჰიჯაბების მუსლიმ ქალების თავსაბურავი გახლავთ. კარგად მოგვახსენება წინააღმდეგ მიმართული საპროტესტო პერფორმანსების ტალღა დეკემბრის შემდეგ აგორდა და ქალები მასიურად იხდიდნენ თავსაბურავებს ჯოხებზე დროშასავით ამაგრებდნენ და ფოტოებს იღებდნენ. ასეთი რამ ირანში 1979 წლის რევოლუციის შემდეგ არ მომხდარა, სავარაუდოდ აქციის მონაწილეებს პატიმრობა ემუქრებათ. ირანის კანონით თავსაბურავის გარეშე ქალის საჯარო სივრცეში გამოჩენა მკაცრად დასჯადი ქმედება. მივადევნებთ ცხადია თვალყურს მიმდინარე მოვლენებს. ოქროს გლობუსის შემდეგ კინოვარსკვლავებმა ბაპტას დაჯილდოებაზეც შავი სამოსით მისვლა გადაწყვიტეს, რათა სექსუალური ძალადობის მსხვერპლი ადამიანების მიმართ განსაკუთრებული სოლიდარობა და მოძრაობა Times Up-ის მხარდაჭერა გამოაცხადონ. წერილი ამ ინიციატივის შესახებ გავრცელდა ბრიტანულ კინოსა და სატელევიზიო ინდუსტრიაში და მას მხარი დაუჭირა ბევრმა ბრიტანელმა ვარსკვლავმა. ვიცით, ხალხი მეკითხება, ყველა მსახიობი აპირებს შავებში მოსვლას თუ არა. პასუხი ამაზე არ მაქვს, საერთოდ არ ვიცი რა მოხდება. ცოტა დრო დარჩა ბაპტამდე და ვნახოთ ვინ მოვა შავებში და ვინ არა. ერთი რამ ცხადია, საღად მოაზროვნე ადამიანები გმობენ ქალთა მიმართ ძალადობას, განაცხადა ბაპტას აღმასრულებელმა პროდიუსერმა ამანდა ბერმა. ამერიკის შეერთებული შტატების მუსიკალური ინდუსტრიის წარმომადგენელმა ქალებმა მოითხოვეს ამერიკის ხმის ჩაწერის აკადემიის პრეზიდენტის ნილ პორნოვის გადადგომა, რომელიც პრემია გრემს გადასცემს. ღია წერილი, რომელსაც 21 ქალი აწერს ხელს, The Huffington Post-ში გამოქვეყნდა. ხელმომწერებს შორის არიან მუსიკალური აგენტები, მენეჯერები, პრომოუტერები და ხმის ჩამწერი ლეიბლების წარმომადგენლებიც მათ შორის. წერილის საბაბი პორტნოვის კომენტარი გახდა იმის შესახებ, თუ რატომ მიიღეს გრემის დაჯილდოების მე-60 ცერემონიაზე ჯილდოები ძირითადად კაცებმა და ქალები რატომ იყვნენ უმცირესობაში. ვერიეთისთან ინტერვიუში მან განაცხადა, რომ ქალებმა მეტი ძალის ხმევა უნდა დახარჯონ იმისთვის, რომ ინდუსტრიაში წარმატება მოიპოვო. ღია წერილში მოყვანილია სტატისტიკა, რომ ბოლო 6 წლის განმავლობაში გრემის ნომინანტებს შორის ქალების მხოლოდ 9% იყო, ბოლო ცერემონიაზე 29 იანვარს კი ქალს მხოლოდ 1 ჯილდო ერგო. ეს იყო 21 წლის კანადელი შემსრულებელი ალესია კარა, რომელმაც წლის დებიუტის ნომინაციაში გაიმარჯვა და ეს თემა ჩვენ ქალების ნარატივში უკვე განვიხილეთ კიდეც. მსახიობი ჰეილი ეტველი ბოდიშს სიხდის ვუდი ალენთან მუშაობისთვის. ჰეილი 2007 წელს ფილმში კასანდრას ოცნება გამოჩნდა კოლინ ფარელთან და ივან მაკგრეგორთან ერთად გვახსოვს. ბოლო დროს გავრცელდა ჭორები, რომ ჰეილი სექსუალური კონტაქტი ჰქონდა რეჟისორ ვუდი ალენთან. ამ ყველაფერს მსახიობი სასტიკად უარყოფს, მისი თქმით, გადაღებების დროს მას არც კი უგზნია, რომ ვუდი რეჟისორი იყო, რაც სასიამოვნო იყო მუშაობის პროცესში, მაგრამ არასწორი. კითხვაზე იმუშავებდა თუ არა ჰეილი კიდევ ვუდისთან ერთად, მსახიობმა მკაცრი უარი განაცხადა. ადრე არ ვიცოდი ის, რაც ახლა ვიცი, ვიმუშავებდი თუ არა ვუდისთან კიდევ ერთხელ, რა თქმა უნდა, არა, ძალიან წუხვარ. და ბოდის ვუხდი ვუდი ალენის ქალიშვილს, თუ იგი ამ ყველაფრით ნაწყენია და იმას სრულად გვერდში დგომას ვუცხადებ. უცნაურია, რომ ამ ყველაფრის თქმა მიწევს, მაგრამ მე არ ვაპირებ, რომ ვიყო შავ სიაში, განაცხადა ჰეილი ეითელმა. ფორმულა 1 უარს ამბობს ეგრეთ წოდებული გრიდი გოგონების სერვის გამოყენებაზე. რბოლის დაწყებამდე გოგონებს გამოქონდა დროშები და აბრები იმ ავტომრბოლელების სახელებით, რომლებიც ავტორბოლოში მონაწილეობდნენ. როგორც ფორმულა 1-ის კომერციულმა დირექტორმა შონ ბრატჩესმა აღნიშნა, ეგრეთ წოდებული გრიდ გოგონების მოწვევის პრაქტიკა არ შეესაბამება თანამედროვე სოციალურ ნორმებს. მიუხედავად იმისა, რომ გოგონების გამოყენების პრაქტიკა იყო ფორმულა 1 გრან-პრის ერთ-ერთი მთავარი თვისება, ჩვენ გვგრძნობთ, რომ ეს ტრადიცია აღარ პასუხობს ჩვენი ბრენდის ღირებულებებს, განაცხადა ბრატჩესმა. გადაწყვეტილება ძალაში ახალი სეზონის გახსნისთანავე შევა, რომელიც 2018 წლის 25 მარტს ავსტრალიაში იგეგმება. ვიცით, როგორც ფორმულა 1-ის ვებგვერდი უწყება, ეს გადაწყვეტილება ეხება 2018 წლის გრან-პრის ფარგლებში ჩატარებულ ყველა სერიას, მათ შორის ფორმულა 2 და GP3-ს. და იურიდიულმა ეკონომიკურმა სამედიცინო და კიდევ სხვა არაერთმა საინტერესო წლების განმავლობაში საკმაოდ მოთხოვნადმა პროფესიებმა უკანა რანგში გადაინაცვლეს. დღეს თანამედროვე სამყაროში სხვა მოთხოვნები და სპეციალისტები გვესაჭიროება, რომელია 2018 წლის ყველაზე საინტერესო და აქტუალური პროფესიები და როგორია მათი საშუალო ანაზღაურება. დეტალებზე სასაუბროთ მარიამ ადამია შემოგვიერთდება. მარიამ, დილამშვიდობის. დილამშვიდობის. არასდროს არის გვიანი სწავლისთვის და პროფესიული განვითარებისთვის და თუ კი გაქვთ შანსი ან ერთი ან მეორე გაუმჯობესოთ და წარმატებისაკენ კიდევ ერთი ნაბიჯი
ხარჯი გადადგათ. Ამ შემთხვევაში არც პროფესიის შეცვლა იქნება შეცდომა დაურიგო, მაგალითად უკვე ცნობილია მიმდინარე წლის ყველაზე აქტუალური სფეროები, რომლებზეც მოთხოვნა და დასაქმების მსურველთა რაოდენობა ყოველდღიურად მზარდია. ერთ-ერთი მათგანია ფიტნეს ტრენერის პოზიცია. გამომდინარე იქიდან, რომ ჯანსაღი ცხოვრების წესი მთელი მსოფლიოს მასშტაბით 21 საუკუნის მთავარ გამოწვევად იქცა, ამიტომაც სპორტ დარბაზებზე მოთხოვნა თანდათან იზრდება, ხოლო მაღალკვალიფიციურ ფიტნეს ტრენერთა რაოდენობა არც ისე ბევრი და საკმარისია, ხოლო მათი საჭიროება 2022 წლამდე დაახლოებით კიდევ 8%-ით მოიმატებს. ანუ სფეროსადმი ინტერესი მნიშვნელოვნად იზრდება. მარიამ, როგორია საშუალო ანაზღაურება მსოფლიოს მასშტაბით ფიტნეს ტრენერების და რა არის საჭირო იმისთვის, რომ სფეროში მაღალკვალიფიციური გემოს? კონცერტ როგორც უცხოურ მედიაში ვრცელდება, მთავარი პირობა წლების განმავლობაში დაგროვილი გამოცდილებაა. მსოფლიოს ზოგიერთ ქვეყანაში მათ სასერტიფიკატო ტესტირების ჩატარებაც კი უწევთ, რაც შეეხება ანაზღაურებას, მაგალითად ამერიკაში 37,000 ამერიკული დოლარიდან იწყება, ასევე მოთხოვნადი საჭირო და მაღალანაზღაურებადია კოსმეტოლოგიური მომსახურება და კანის მოულის სპეციალისტები, რომელთა საშუალო ანაზღაურება 30,000 დოლარს დაჭარბებს. მათზე მოთხოვნა ძირითადად ისევ თანამედროვე სამყაროში კანის მოულის აუცილებლობამ და სპა პროცედურების გააქტიურებამ განაპირობა, რაც მოსახლეობის უმეტესობისათვის ცხოვრების წესადაც კი შეიძლება ასეც ითქვას. თქვას ასევე რამდენადაც ვიცი, წელსაც ყველაზე აქტუალური მარკეტინგის მიმართულება რჩება, რომელზეც მოთხოვნა არც წინა წლებში იყო ნაკლები დამეთანხმები ალბათ, მარია. თუმცა წელს განსაკუთრებული ინტერესი იგრძნობა გამომდინარე იქედან, რომ მათმა ანაზღაურება მიმატა და საშუალოდ 62,000 ამერიკულ დოლარს დაჭარბებს. თუმცა ამ მიმართულებით დასაქმება არც ისე მარტივია, რადგან განსაკუთრებულ უნარებს მოითხოვს, რომ აღარაფერი უთქვათ განათლებასა და გამოცდილებაზე. გარდა ამისა, რთულია ბაზარზე თავის დამკვიდრება და ნდობის მოპოვება, თუმცა ახალგაზრდების უმეტესობა მაინც ამბიციურად ირჩევს მას და ამ ყველაფერს ხელს უწყობს ისიც, რომ სავარაუდოდ 2022 წლისთვის მარკეტოლოგთა აუცილებლობა 19%-ით იმატებს. საინტერესო პროფესიების სიაში ასევე სახელდება პერსონალური ფინანსური მრჩეველი, კომპიუტერული ინჟინერია, ფარმაკოლოგია და ბიოსამეცნიერო ინჟინერია. ასე რომ, თუ კი მიმდინარე წელს პროფესიის შეცვლას გადაწყვეტთ, არჩევანი დიდი და ფართოა. თავარია ზუსტად იცოდეთ, რომელი მიმართულებით შეძლებთ საკუთარი თავის უკეთ წარმოჩენას. პროფესიის სწორი არჩევანი არის ძალიან მნიშვნელოვანი წარმატებისთვის. მარიამ, უღრმესი მადლობა საინტერესო ჩართვისთვის და აქცენტებისთვის. ეს იყო მარიამ ადამია, რამდენიმე წამში უკვე სტუმრების ბლოკით ბრუნდებით. საამაყო ქართული პროდუქტის ბრენდით, რომელიც ორმა არაჩვეულებრივმა გოგონამ შექმნა, რომელთა გაცნობის საშუალება რამდენიმე წამში მოგვეცემა და გველოდით. 66 წლის სავიტრი ჯინდალის ქონება 6,4 მილიარდია. ინდოელი ქალბატონი ფოლადისა და ელექტროენერგიის კონგლომერატის OP ჯინდალ გრუპის დამფუძნებლის ქვრივია და ამასთან ყველაზე მრავალშვილიანი. ის 9 შვილის მილიარდერი დედაა. Forbes-ის რეიტინგის მიხედვით სავიტრი მსოფლიოს უმდიდრესი დედების სიაში მეხუთე ადგილს იკავებს, ხოლო მსოფლიოს უმდიდრესი ადამიანების რეიტინგში 155 პოზიციაზეა. ინდოეთის ყველაზე მდიდარი ქალბატონის კუთვნილ უმსხვილეს ბიზნეს ჯგუფში შემავალ კომპანია ჯინდალ პეტროლიუმს სათავე ინდოეთის პატარა სოფელში დაბადებულმა ომ პრაკაშ ჯინდალმა 1952 წელს დაუდო. 9 შვილის დედა სავიტრი ჯინდალი ოჯახურ ბიზნესს მაშინ ჩაუდგა სათავეში, როდესაც 2005 წელს მეუღლე ავიაკატასტროფის შედეგად დაეღობა. მეუღლის გარდაცვალებამდე კი სავიტრი, რომელსაც არანაირი ბიზნეს განათლება არ აქვს, ტრადიციული ინდოელი ქალის ცხოვრებით ცხოვრობდა. სავიტრი ჯინდალის სათავეში ყოფნის შემდეგ ბოლო 5 წლის განმავლობაში კორპორაციის მოგება 4-ჯერ გაიზარდა. ბიზნესის პარალელურად სავიტრი ჯინდალმა გარდაცვლილი მეუღლის გზა პოლიტიკაშიც გააგრძელა. მსოფლიოს ყველაზე მრავალშვილიანი მდიდარი ქალბატონი 2005-2009 წლებში თავისი მშობლიური შტატის ჰარიანას მინისტრი იყო. შემდეგ კი ჰარიანას საკანონმდებლო ორგანოში ჰიზარის საარჩევნო ოლქის წარმომადგენელი. ინდოეთის ყველაზე დიდი სამრეწველო იმპერიის მშენებლობის აქტივები 18 მილიარდ დოლარს აღწევს. ჯინდალმა ინვესტიცია საქართველოშიც განახორციელა. იგი რუსთავში არმატურის საამქროს მფლობელია. ჯინდალ პეტროლიუმი საქართველოში 5 ნავთობ საძიებო ბლოკს ფლობს, რაშიც საერთო ჯამში 17,5 მილიონი დოლარი გადაიხადა. სიახლე ქართულ ბაზარზე და ბრენდის დღითი დღე განვითარება, პროდუქციის გაფართოება და ქართული პროდუქტის პოპულარიზაციის სურვილი საერთაშორისო ასპარეზზე. ნინი რესულიძე და მარიამ ღლონტი გიშერის დამფუძნებლები გადაცემის სტუმრები არიან. უღმესი მადლობა მათ მობრძანებისთვის. ჯერ პირველ რიგში უნდა დავაფიქსირო, რომ არაჩვეულებრივი გარემო შეიქმნა თქვენი ჩვენ სტუდიაში მობრძანებით. ძალიან საინტერესო ისტორია გაქვთ თქვენი მეგობრობის ჯერ და შემდეგ უკვე ბრენდის ჩამოყალიბების. ნინი, დავიწყოთ თავიდან, როგორ გადაწყდა ბიზნესში ჩართულობა, როგორც ვიცი, არჩევ
არჩევანიც პრინციპში ბიზნეს სფერო გაქვთ და თანაც პირველი კლასიდან ერთად ხართ. ფიქრობდით ბავშვობაში რომ ოდესმე გახდებოდით ბიზნესმენები? არა, ბავშვობაში ნამდვილად არ გვიფიქრია გავხდებოდით თუ არა ბიზნესმენები თან ასეთი კუთხით. უბრალოდ მე-11 კლასში გადაწყვეტეთ პროფესიის არჩევაზე გადაწყვეტეთ ბიზნესი, რატომაც არა და უკვე შემდეგ მოგზაურობის დროს ისევ ერთად ვიმოგზავრეთ ბულგარეთში, გაგვიჩნდა ეს იდეა, რომ გაგვეკეთებია ორგანული კოსმეტიკა, რომელიც იქნებოდა ხელნაკეთი. ანუ მანამდე რაღაც მოყვარულის დონეზე გქონდა ეს კოსმეტიკის წარმოების ცდილობები და ამიტომ გადავაქციეთ ბიზნესად. რატომ გაჩნდა ეს იდეა? საინტერესოა, მარიამ, რატომ გაჩნდა სწორედ კოსმეტიკის ხაზი? იმიტომ რომ თქვენ გოგონები ხართ, არაჩვეულებრივად გამოიყურებით და პრინციპში მე რომ მკითხო, ყველა ქალისთვის საჭიროა კოსმეტიკური საშუალებების მოხმარება. მით უმეტეს, როცა ეს არის ბუნებრივი. რატომ მაირჩიეთ მაინც და მაინც ეს ხაზი? როგორც დინი აღნიშნა, ბულგარეთში მოგზაურობის დროს მოგვივიდა ეს იდეა, იქ იყო მსგავსი ნაწარმი იყიდებოდა, ტურისტებისთვისაც ძალიან ესეთ მიმზიდველი იყო და ადგილობრივებიც აქტიურად იყენებდნენ და ამიტომ გაგვიჩნდა ეს აზრი, რომ რატომაც არა საქართველოშიც ყოფილიყო მსგავსი კოსმეტიკა, რომელიც თავისუფალი იქნებოდა ქიმიური მინერალებისგან, ტურისტებსაც დაინტერესებდა და ადგილობრივი ქართველი ქალებიც მოიხმარდნენ. დიახ, ამიტომ ტურისტებისთვის საინტერესო რო ყოფილიყო, ამიტომ შევარჩიეთ ესეთი ქართული ძალიან სახელი, ვეფხისტ ყაოსნიდან ავიღეთ გიშერი, როგორც ლამაზის მეტაფორა ეს არის გამოყენებული და ამიტომ დავარქვით გიშერი ბრენდს და ეხლაც ჩანს ჩვენს პროდუქტში, მაგალითად ჰაილაითერებს ქვია ვეფხისტ ყაოსნის პერსონაჟების, ქალების სახელები და ეს როგორი საინტერესო კრეატივი დაბადებულა გიშერის არეალში. ნინი, რამდენად აქტიურია მომხმარებელი? სულ ახლა შეიქმნა ბრენდი, ძალიან ცოტა ხანია გასული, 2017 წელს შექმნით, როგორც ვიცი. ერთი წელი რაც ბრენდი და ასევე შექმნით ლაბორატორია, საინტერესოა. ლაბორატორიაზეც მომიყევით და მომხმარებელზე რამდენად ჩართულია? ყავს საკმაოდ აქტიური მომხმარებლები, თავიდან ბათუმში ვიყავით და დიდი მოთხოვნა იყო თბილისის ბაზარზე რომ გადმოსულიყავით. 3 თვეა რაც თბილისის ბაზარზე ვარ და ყავს ერთგული მომხმარებლები, რომლებიც სისტემატურად ყიდულობენ უკვე ჩვენს პროდუქციას. ლაბორატორიას რაც შეეხება, გვაქვს კერძო ლაბორატორია, რომელიც ყველანაირი სისუფთავის ნორმების დაცვით არის და იქ ვაკეთებთ ხელნაკეთ კოსმეტიკას ჩვენ თვითონ. მაგრამ რა არის საჭირო ლაბორატორიისთვის? არის სპეციალური დანადგარები საჭირო, არის სპეციალური ტექნოლოგია, ცხადია საჭირო ტექნოლოგიას ნამდვილად არ ჩამოგართმევთ, ეს არის საიდუმლოება და ამას არ მოგთხოვთ ქალების ნარატივში, სწორედ აქტუალურად უნდა განვიხილოთ, ცხადია ის მნიშვნელოვანი ღირსშესანიშნაობა და სწორედ საინტერესო ხაზი თვითონ კომპონენტებისა, რომელიც ალბათ იმპორტირებულია, ხო? ჯერ არ გვაქვს ასეთი რესურსი საქართველოში. თუმცა მაინც მცირე ანონსით რამდენად ბევრი რამ არის საჭირო მსგავსი ლაბორატორიის შექმნისთვის და რამდენად დიდი დანახარჯი გაწიეთ თქვენ პირველ ეტაპზე, მარია? ლაბორატორიაში ძირითადად ვიყენებთ სხვადასხვა მიქსერები გამოიყენება მისათვის, რომ უკვე გამბნარი ორთქლის საბაზანებზე გამბნარი სხვადასხვა ინგრედიენტები ერთად შეზავდეს და ერთ მასად გადაიქცეს. ანუ რაღაცა ტიპის დანადგარები საჭიროა. დიახ, არის საჭირო, ასევე არის საჭირო ყალიბები, სპეციალური ყალიბი, რომელიც ტურსაც მაგალითად სპეციფიკურ ფორმას აძლევს, რომელიც ჩვენ ვიცით. ეს ყველაფერი უცხოეთიდან არის შემოტანილი, იქიდან გამომდინარე, რომ საქართველოში მსგავსი წარმოება არ ხდება, შესაბამისად არც საჭირო დანადგარებიც შოვნაც არ შეიძლება. თქვენს ნიჭზე და კრეატივზეა ყველაფერი დამოკიდებული და ჩვენს მაყურებელს ეძლევა საშუალება ახლა კადრების ხილვის, მეც მომხიბლა, ყველა ქალისთვის იქნება განსაკუთრებული კადრები ეს წარმომიდგენია. ექსპორტზე გატანას თუ აპირებთ, მარია, მოხდეს მომავალში პროდუქციის? დიახ, ვაპირებთ გატანას, მიმდინარეობს მოლაპარაკებები სხვადასხვა ევროპულ ქვეყნებთან. ამჯერად რამდენად იქნება მოთხოვნა და ჩვენი პროდუქტი ეს წყდება და შემდეგ აუცილებლად გავიტანთ ექსპორტზე ახლა მომავალში. ნინი, პროდუქციის გამრავალფეროვნება, რადგან ამდენი მომხმარებელი გყავს და რადგან ასე დაინტერესებულია ქალთა საზოგადოება თქვენი ბრენდით და თქვენი პროდუქტით, მე ვფიქრობ, რომ აქ რაღაცა ხაზების დამატების სურვილიც გაჩნდა და ეთერს გარეთ მოუკარიკიდეთ ყური. საბავშვო ხაზი არის დამატებული, კიდევ რას გეკმავთ გიშერის არეალში? მომავალში ვგეგმავთ გავფარდოთ ჩვენი პროდუქციის ასორტიმენტი, იგეგმება როგორც ტანის მორის საშუალებები, ასევე
შექმნის მოვლის საშუალებების დამატება და დიდი სიახლე რაც არის და პირველად საქართველოში მე მგონი მამაკაცების მოვლის საშუალებების გვამატება ძალიან მალე. განსაკუთრებული ნიშა გაქვთ ათვისებული უკვე ეს თავმოყრად შეიძლება ითქვას საქართველოში მსგავსი პრეცედენტი მე არ მახსენდება. კოსმეტიკური ხაზი არის ძალიან მნიშვნელოვანი, მით უმეტეს თუ გააფართოვებთ არეალს და ბრენდის წარმატება ჩვენთვის იქნება საამაყო და სასიხარულო ქალების ნარატივი ყოველთვის გააშუქებს. ცხადია ამ მიმართულებას. საბავშვო ხაზი რამდენად მრავალფეროვანია თქვენს პროდუქციაში? ამ ეტაპისთვის მხოლოდ ორი პროდუქტი გვაქვს ტუჩის გლოსი და ფჩხირის ლაკი პატარებისთვის, ასევე სამომავლოდ ახლო მომავალში იგეგმება უფრო მეტი პროდუქტი ამ კუთხით. ფერების არჩევანი. დიახ, ფერების არჩევანი უფრო დიდი. ფერადი კომპანია რო გაქვთ უკვე, ფერადი ბრენდი რო გაქვთ, ამაზე თამამად შეიძლება ვისაუბროთ, იმიტომ რომ დამფუძნებლები არიან სწორედ ფერადები, ძალიან კეთილი და საინტერესო აურის მატარებელი გოგონები, რომლებიც ასევე არაჩვეულებრივად სურავენ, პირველი კლასიდან ერთად მოდიან, კარგად მოგზაურობენ, განტვირთვასაც ახერხებენ, სწავლის შეთავსებასაც ახერხებენ უკვე ბრენდის ჩამოყალიბებასთან ერთად, რომელიც ასევე ძალიან დიდ ძალისხმევას მოითხოვს. ცხადია, მე მინდა მთავარი მიზანი გავიგო თქვენგან, როგორც დამფუძნებლების მხრიდან, ქართული პროდუქტის პოპულარიზაცია საერთაშორისო ბაზარზე თუ რა იყო მთავარი მოტივატორი ბრენდის შექმნის დროს? მარია. მთავარი მოტივატორი იყო ის, რომ ქართველი ქალისთვის ხელმისაწვდომი ყოფილიყო უსაფრთხო კოსმეტიკა, რაც მთავარია ხელმისაწვდომ ფასად. ყოფილიყო ტურისტებისთვის ასევე საინტერესო და როგორც ვთქვათ, სუვენირის სახით ჩვენი კოსმეტიკა წაიღოთ საქართველოდან და რა თქმა უნდა, წარმოების განვითარება ამ კუთხით საქართველოში არ არის ესეთი წარმოება, ვთქვათ, მრავალფეროვანი არჩევანი პროდუქციის და განსაკუთრებული ნიშაც აითვისოთ ძალიან მარტივად. არაჩვეულებრივი გოგონები რა იქნება? მომდევნო ნაბიჯი ნინი, სათხედავთ თქვენ თავს დაახლოებით 5 წელიწადში. დაახლოებით 5 წელიწადში. როდესაც ქალების ნარატივში მოდიხართ, უკვე შედეგებზე ვსაუბრობთ უფრო ფართო მასშტაბის ცხადია, რომელსაც მე ველოდებ. დაახლოებით 5 წელიწადში ალბათ არა, აუცილებლად გვექნება ჩვენი მაღაზია და არ დავაანონსებთ წინასწარ, მაგრამ მრავალი სიურპრიზით გვექნება. თუმცა 5 წელიწადს არ დაველოდებთ მაღაზიასთან დაკავშირებით. მაღაზია იქნება ძალიან მალე დარწმუნებული ვარ, გამრავალფეროვანი პროდუქციაც ცხადია იქნება ძალიან მალე, ასევე ექსპორტზე გასული ჩვენი სიამაყეც და უამრავი მომხმარებელი, მათ შორის ჰოლივუდის ვარსკვლავების. თავად თუ მოიხმართ თქვენს პროდუქციას ხშირად და აქტიურად? კი, ყოველდღიურად. ახლაც სახეზე გვაქვს არაჩვეულებრივი, თუმცა ეს მხოლოდ კოსმეტიკური საშუალების დამსახურება არ არის. თავად გოგონები გამოიყურებიან არაჩვეულებრივად. უღმესი მადლობა მობრძანებისთვის. მე ველოდები თქვენს ჩართულობას კვლავ ქალების ნარატივში წარმატებას გისურვებთ. მე თავიდანვე გამიხარდა 2017 წელს, როგორც კი გავიგე თქვენი სიახლის შესახებ და მცირე ისტორია მოვყევი კიდეც ქალების ნარატივში. ახლა უკვე ბედნიერი ვარ, რომ სტუდიაში სტუმრობთ გადაცემას და აუცილებლად ვიქნები კიდევ უფრო ბედნიერი, როდესაც ფართო მასშტაბებზეც გავალ და აუცილებლად მოვიკითხავ. ნინი რესულიძე, გიშერის თანადამფუძნებელი და მარიამ ბლოტი, გიშერის თანადამფუძნებელი, არაჩვეულებრივი გოგონები, მეგობრები, რომლებიც ერთობლივად მეგობრული ძალებით ახდენენ ბიზნესის ჩამოყალიბების სტრატეგიულ გზას წარმატებით ართმევენ თავს და პლუს ამას გვახარებენ, გვაამაყებენ ქართული პროდუქტის შექმნის პირობით. ძალიან დიდი მადლობა აქტუალური თემების განხილვისთვის ჩვენთან ერთად. ხვდებით ერთმანეთს უკვე ხვალ ზუსტად 11 საათზე მორიგი მნიშვნელოვანი საკითხებით და საინტერესო სტუმრებით. სასიამოვნო ოთხშაბათს გისურვებთ ბედნიერად.